გამარჯობა, ეს არის სრული საიტის აწყობის ვიდეო გაკვეთილი ნომერი 12. ამ ვიდეო გაკვეთილში მოდი გადავაკეთოთ ეს პირველი გვერდი, ანუ PC-ის გვერდი და აქ დავუსვათ უბრალო სურათების მაგერ slideshow. რაშიც გამოვიყენებ JavaScript-ს, JavaScript-ში უკვე ახსენეთ arrays. ამიტომ როგორც წინაზე ვთქვი, arrays შემდეგ შეგვიძლია უკვე JavaScript-ის გამოყენებით slideshow-ს აწყობა. პირველ რიგში ეს სამი სურათი მოვაცილოთ გვერდზე. მთლიანი ეს დივიზია. Და ამის მაღლა შეგვიძლია გავხსნათ script tag-ი. გვჭირდება სამი ცვლადი, შევქნათ variable. პირველ რიგში ესეთი ცვლადი შევქნათ, რომელიც საშუალებას მოგცემს, რომ array-ის ღირებულებები შევცვალოთ. Და დავაყენოთ 0-ზე, რადგან ათვლას 0-დან იწყებს პროგრამული ენა. შემდეგ შევქნათ array. სურათები და ცარიელი array მივუთითოთ. ეს არის კიდევ ერთი მეთოდი, როგორც შეგვიძლია array შევქნათ. შეგვიძლია ასევე გამოვიყენოთ array. და იგივე მოხდება აქაც. და შემდეგ დავწეროთ draw. რამდენი ხანი გვინდა რომ გაჩერდეს სურათი, ერთი ცალი სურათი, სანამ მეორეზე არ გადავა. და ვიცით მილიწამებში, ანუ იყოს 2 წამი. ანუ 2000 მილეცა. ეხა მივუთითოთ array-ის ღირებულებები. სურათი საიდანაც მოგვაქვს არის ეს ადგილმდებარეობა. ამიტომ წერთ პირველად images, როგორც წინაზე ახსენეთ. Images 0 უდრის და ეს source. გვაქვს 4 სურათი, დავაკოპირებთ ეს. მივუთითოთ აქ 1 2 3 და გვაქვს 2 3 და 4, რომელიც არის სურათების სახელები. ხოლო ეს array-ის ნომრები. ეხლა ჩვენ ახალ array-ში ჩავუსვით 4 ცალი სურათი და გვჭირდება ფუნქცია, რომელიც შეძლებს და სურათებს შეცვლის. ლინკი მოვაცილოთ. ლინკი არ დაგჭირდება აქ. მხოლოდ სურათი დავტოვოთ. და ნახოთ რა შეიცვალა. არაფერი. უბრალოდ ლინკზე აღარ გადავდივართ, რა ძალიან კარგია. ეხა უკვე შევქნათ ფუნქცია. დავარკოთ რაიმე slides მაგალითად. პირველ რიგში გვჭირდება, რომ სურათიდან მოხსნათ source-ი და ეს მივუწოდოთ JavaScript-ის მეშვეობით. ეს რო გავაკეთოთ, აქ უნდა მივუთითოთ ამას სახელი, ამ img tag სახელი. და დავარკოთ slide. და ფუნქციაში მივუთითოთ document. როგორც აღიხსენეთ, დოკუმენტი არის html დოკუმენტი, სადაც მუშაობთ. წერტილი და შემდეგ რაღაცას ნიშნავთ. ვინაიდან slide-ის მონიშნო გვჭირდება, წერტ slide. ანუ ეს JavaScript-ი რას გაგეთეს, პირველ რიგში დოკუმენტს მოძებნის, დოკუმენტში მოძებნის სახელს slide, მონიშნის მე ამ img tags და შემდეგ უნდა მივუთითოთ რა უნდა შევცვალოთ, ანუ ჩვენ გვჭირდება source-ი, რომ მივუთითოთ აქ. Source-ი მივუთითოთ და ეს უდრის. და აქ პირდაპირ ამ link-ს არ ვწერთ, აქ უკვე ვწერთ arrays. მაგრამ რა განსხვავებით? დავწეროთ. აქ რო ჩავწეროთ ნებისმიერი, ამის შეცვლას ვეღარ შევძლებთ. ამიტომ აქ უნდა ჩავწეროთ i, ცვლადი i და რატომ? ჩვენ ახლა შეგვიძლია i ცვლადის შევუცვალოთ ღირებულება 0, 1, 2 ან 3 და როდესაც ამ ღირებულებას შევცვლით, სურათიც ავტომატურად შეიცვლება ჩვენ ეკრანზე. და ამისთვის გვჭირდება if statement-ი, რაც ასევე ახსნილი გვაქვს. ანუ ეხლა ეს რო დავარეფერშოთ, არაფერი არ მოხდება. იმიტომ რომ ეს არ წაგუშლია, ეს დავშალოთ ახლა რა გვჭირდება. როგორც ხედავთ, სურათი აღარ გვაქვს აქ. რადგან ჯერ JavaScript არც ვეძახით. JavaScript ახლა რომ გამოვიძახოთ ჩვენი ეს ფუნქცია. Slide source მიუთითებს images 0, რადგან images ეძახებს i-ს, ხოლო i უდრის 0-ს. i, ანუ images 0 უდრის ამ source. შეგვიძლია გავაკეთოთ ახლა
როგორც წინაზე ავხსენით, ბოდი ტაგში შეგვიძლია მივუთითოთ onload. აქ JavaScript-ი იწერება და JavaScript-ში მივუთითოთ ჩვენი ფუნქციის სახელი. Ვუსადავთ სურათი გახსნა. გავაგრძელოთ. ეხლა გვჭირდება ეს სურათი რომ ამომძრავოთ. Anu gcirdeba s i შევცვალოთ 1 2 3 და ისევ თავიდან დავუბრუნოთ 0 1 2 3 და ისე იტრიალოს რომ სურათებმა ცვლა დაიწყოს. ამისთვის შევქმნათ if statement-ი if 2i ანუ 2s ღირებულება ეს ცვლადი ნაკლებია ჩვენი array-ის სიგრძეზე მაგ დავუწეროთ მინუს 1 და აქ მივწოთ i plus plus i-ს მივუმატოთ 1 და ახლა რა დავაკეთებთ ამას თუ პროგრამა მიცის რომ i ანუ s ცვლადი არის array-ზე 1-ით ნაკლები მოუმატებს 1-ს ანუ შემდეგ სურათზე გადაიყვანს მაგრამ თუ ბოლოზია კიდევ 1 არ მოუმატოს იმიტომ რომ მე-4 აქ მაგალითად აღარ გვაქვს არაფერი და ამიტომ დავწეროთ else და აქ დავწეროთ ის კოდი რა უნდა მოხდეს თუ ბოლოზე მივა ბოლო სურათზე და აქ უწერთ i უდრის თუ ბოლოზე მივა რა უნდა გააკეთოს ისევ თავში უნდა გადავიდეს ანუ 0-ზე და i უდრის 0-ს იმედია მიხდით ახლა რაც გავაკეთეთ ახლა პროგრამა რო გავუშვით არაფერი არ მოხდება რადგან არ გვაქვს მითითებული დრო რამდენ ხანში ერთხელ უნდა შეიცვალოს ეს სურათი ამისთვის წერთ შემდეგ ფუნქციას set timeout პირველ რიგში წერთ ფუნქციას რომელზეც ვმუშაობთ ბრჭყალებში მის სახელს წერთ შემდეგ ძიმეთი გამოყოფთ და შემდეგ უთებს რამდენი ხანი გვინდა რომ გაჩერდეს და ამისთვის შევქმნით ცვლადი რომელიც არის მილიწამებში time და პირდაპირ მივუთოთ timeout ეხლა უკვე უნდა იმუშაოს ყველაფერმა როგორც და დაიწყო ცვლილება სურათებმა. იმედია ეს ვიდეო დაგეხმაროთ ან მოგეწონათ. თუ ასეა, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხოდრამდე.